BMG წარმოგიდგენთ. საქართველოში სავალდებულო დაზღვევის ცენტრის შეიქმნა რა როლი ექნება ახალ უწყებას ავტოსატრანსპორტო საშუალებების მფლობელებთან ურთიერთობისას ცენტრის ფუნქციებზე ექსკლუზიურად საქმის კურსი მოგიყვებათ. ბადაგონში ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებო საქმიანობას განაგრძობს კომპანიის 100%-იანი წილის მფლობელი კი ბიზნეს ომბუდსმენს ხდება. ირაკლი ლექვინაძე ჩაგვეყენებს საქმის კურსში. როგორ აისახება საგარეო და საშინაო ეკონომიკური ფაქტორები ლარის მსყიდველობით უნარზე ყველა დეტალი რაც ინფლაციაზე გავლენას ახდენს თელარა გელანტია მოგიყვებათ რამდენიმე წუთში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღობიან. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისისა და ჰერეთის ეთერში 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. მეორე დღეა ღვინის კომპანია ბადაგონში ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურია შესული უწყების მიზანია გაარკვიოს მითვისა თუ არა კომპანია ბადაგონის 50%-იანი წილი გიორგი სალაყაიამ, რომელიც ამჟამად ბადაგონის ხელმძღვანელი და ამავე დროს დამფუძნებელია. საგამოძიებო სამსახური ამბობს, რომ სამართლებრივი პროცედურები ბადაგონის ყოფილი მეტწილის კომპანია გრაკორო ტრეიდინგ ლიმიტედის წარმომადგენლის ვლადიმერ ჯანჯღავას განცხადების საფუძველზე დაიწყო. გუშინდელი დღე დაეთმო ზეპირ ბრალდებებს და პასუხებს სალაყაიასა და ჯანჯღავას ადვოკატს შორის, თუმცა საქმე მხოლოდ წილებს არ ეხება. გიორგი სალაყაია აცხადებს, რომ ამ ყველაფერში საქართველოს პარლამენტის ყოფილი წევრის დავით ბეჟუაშვილის ინტერესებია. სწორედ ბეჟუაშვილის ადვოკატის პასუხს მოვისმენთ ახლა პირდაპირ ეთერში ზვიად კორძაძე გვერდდება. მოგესალმებით ბატონო ზვიად, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და დავიწყოთ სწორედ იმ განცხადებაზე თქვენი პასუხით, რომელიც გუშინ თუნდაც ჩვენი გადაცემის ეთერში გიორგი სალაყაიამ გააკეთა. მან აღნიშნა, რომ 2006 წელს, როდესაც სამართლებრივი პროცედურები დაიწყო და ფინანსური პოლიცია შევიდა ჯერ კიდევ მაშინ კომპანია ბადაგონში, ამ ყველაფრის მიღმა იდგა სწორედ პარლამენტის ყოფილი წევრი დავით ბეჟუაშვილი. რა პასუხი დაგაბარათ ბეჟუაშვილმა სალაყაიასთვის გისმენთ? მოგესალმებით. გუშინ ბადაგონის გარშემო განვითარებულ მოვლენებს და ბატონი გიორგი სალაყაიას განცხადებებზე მართალი გითხრათ დავით ბეჟუაშვილი გაკვირვებულია, იმიტომ რომ მას არც ადრე და არც ახლა არავითარი შეხება ბადაგონთან არ ქონია. შესაბამისად, გადაწყვეტილება არის შემდეგი, რომ ორშაბათისთვის მომზადდება სარჩელი პატივის ღირსების და საქმიანი რეპუტაციის შელახვისთვის და შევა სასამართლოში ბატონი სალაყაიას წინააღმდეგ. თუ ორშაბათამდე ბატონი სალაყაია კარგად გაერკვევა რა ხდება იმაში და უარყოფს თავის მიერ გაკეთებულ განცხადებას, მაშინ სარჩელს არ შევიდან, თუ არა და ჩვენ სხვა გზა არ დაგჩვენია, იმიტომ რომ გავრცელებული იქნება ისეთი ტიპის ინფორმაციები, რომელიც არ შეესაბამება სინამდვილეს და აღნიშნულიდან გამომდინარე ჩვენ იძულებული ვართ მიმართოთ სასამართლოს. მხოლოდ ასე ვთქვათ, სატელევიზიო ფორმატში მიმართავთ გიორგი სალაყაიას თუ შესაბამისი თქო ოფიციალური წერილიც გაეგზავნება, რომ მან ასე ვთქვათ უარყოს ის სიტყვები, რომელიც გუშინ გააჩღერა. არა, ჩვენ არავითარი ვალდებულება არანაირ ფორმატში მიმართვის არა გვაქვს, უფრო მეტად ვალდებულება აქვს იმ ადამიანებს, ვინც ავრცელებს ამ ინფორმაციას, რომ წინასწარ დაფიქრდნენ, რას ავრცელებენ, ესე რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ორშაბათამდე გჭირდება დრო, რომ ეს ინფორმაცია ყველგან, რომელი მასობრივი ინფორმაციის საშუალებებში იქნა გავრცელებული, დავამუშავოთ, სარჩელი მოვამზადოთ და ეხლა თუ ორშაბათამდე ადამიანები მიხვდებიან, რომ ცდებიან და უარყოფენ ამას, რა თქმა უნდა, სარჩელს აღარ შევიდანთ და თუ არა და ორშაბათს სარჩელი შევა ყველა ვარიანტში. ბატონო ზვიად, არც ვლადიმერ ჯანჯღავას იცნობდა დავით ბეჟუაშვილი, რომელიც კომპანია გრაკოსთან კავშირშია. მე არ ვიცი მართალი გითხრათ, პირად ნაცნობა აქვს თუ არა ერთმანეთთან, მაგრამ არავითარი შეხება რო არ აქვს დავით ბეჟუაშვილს ეს ამ საქმესთან, გუშინ განვითარებულ მოვლენებთან, ეს მისგან პირადად ვიცი, უფრო მეტიც საერთოდ გაკვირვებულია მისი დაკავშირებით ამ საქმესთან და მით უმეტეს რამე ღვინის ბიზნესთან. ამიტომ რაღაც აბსურდთან გვაქვს საქმე, მე როგორც ხვდები
და კარგია თუ ბატონო სალაყაია დროზე გაერკვევა, იმიტომ რომ თუ ვინმე მტერი ყავს, ეთყობა სხვა ყავს და როცა სხვა მემართულებით გადააკისრები, ეს მისთვისაც შეცდომაში შემყვანია და ეგებ დროზე გაერკვიოს, რომ არაფერ შუაში დავით ბეჟუაშვილი არ არის. ბატონო ზვიად, ცილის წამებისთვის აპირებთ მიმართვას, ხო? რა სიტყობს კონკრეტულად ციფრებში, ასე ვთქვათ, დავით ბეჟუაშვილი? უარყოფას მოვითხოვთ, უარყოფათ მოვითხოვთ. თუ არ უარყოფს? არა, სასამართლოს გზით მოვითხოვთ ამ ინფორმაციის უარყოფას. სასამართლომ და გაარკვიოს გავრცელებული ფაქტები არის თუ არა სინამდვილე, თუ ვერ დაადასტურებს ბატონო სალაყაია აღნიშნულს, შესაბამისად ის დაავალებს, სასამართლო დაავალებს მას ამ ფაქტების უარყოფას. დიახ, ანუ ახლა რა პროცესია ბატონო ზვიად ამზადებთ, ასე ვთქვათ, ამ სარჩელს და ელოდებით მეორე მხარის გადაწყვეტილებას, ხო, როგორც მივხვდი, თუ ორ შაბათამდე ასე ვთქვათ არ იქნება. არა, ჩვენ არაფერს არ ველოდებით, უბრალოდ გადაწყვეტილება დღეს იქნა მიღებული, ხვალ პარასკევია, შაბათკვირა ჭირდება დრო სარჩელის ჩამოსაყალიბებლად, ორ შაბათს სარჩელის შევა. მანამდე თუ ისე განვითარდება მოვლენები, რომ იმა გაერკვევა, რომ ბეჟუაშვილი არაფერ შუაში არ არის და გააკეთებს ამაზე განცხადებას, რა თქმა უნდა, ჩვენი მიზანი ეს არის და არა ის, რომ დაუშვათ ვიღაცა სასამართლოში ვერ ბრძოლოთ და თუ არ გაკეთდება განცხადება, რა თქმა უნდა, შევა ჩვენს მიერ. ესე იგი ველოდებით ბატონო ზვიად ორ შაბათს, ასე ვთქვათ, ნახავთ რა პროცესები განვითარდება. დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო, ბატონო ზვიად კორძაძე იყო ჩვენი სტუმარი. ამ თემას ჩვენ ისევ დავუბრუნდებით, უკვე ბიზნეს ომბუდსმენთან ირაკლი ლექვინაძესთან ცოტა ხანში ის ჩვენი სტუმარი იქნება. მანამდე კი სხვა თემით ვაგრძელებთ გამოშვებას. საქართველოში სავალდებულო დაზღვევის ცენტრი შეიქმნა. ეს ორგანიზაცია იმ პირებს მოიმსახურება, რომლებიც უცხო სახელმწიფოში რეგისტრირებულ ავტოსატრანსპორტო საშუალებას მართავენ. როგორც იცით, 1 მარტიდან საქართველოს ტერიტორიაზე მოძრავი უცხო სახელმწიფოში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელი სამოქალაქო პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო ხდება. დეტალურად რა ვალდებულებები აქვს საზღვარგარეთ რეგისტრირებული ავტომობილის მფლობელს საქართველოში შემოსვლის დღიდან და როგორ იმუშავებს ცენტრი დაზღვევის ცენტრი. ამის შესახებ უკვე თავად ამ ორგანიზაციის გენერალური დირექტორი გიორგი ჩაჩუა გვეტყვის, რომელიც მედიასთან, ასე ვთქვათ, პირველად იქნება უშუალო კავშირში და პირველი განცხადებები, ასე ვთქვათ, იქნება სწორედ საქმის კურსის სტუდიაში. მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი, მოგესალმებით და აი პირველი კითხვა, სწორედ მოდით თავდაპირველად გითხარით, რა ფუნქციებით იქნება დატვირთული ეს ცენტრი და შემდეგ გავიაროთ ის ეტაპი, რაც უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ავტომობილის მფლობელს ცენტრამდე სჭირდება. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს. მადლობას მოგიხდით მოწვევისთვის. რაც შეეხება ცენტრის დაფუძნებას და ამ ფუნქციებს, ორი სიტყვით შევეხები თვითონ კანონმდებლობის საკითხს. 2017 წლის 15 დეკემბერს პარლამენტმა მიიღო შესაბამისი კანონმდებლობა, რომელიც გულისხმობს სავალდებულო დაზღვევას უცხო სატრანსპორტო საშუალებებისთვის. ჩვენი ორგანიზაცია კონკრეტულად უკვე დაფუძნდა 26 იანვარს შესაბამისი კანონმდებლობის მუხლებიდან გამომდინარე და უკვე ჩვენ ვიწყებთ 1 მარტიდან პროცესს, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ ყველა მოქალაქეს კონკრეტულად რომელიც არის უცხო ქვეყნის მოქალაქე და შემოდის ნებისმიერი კატეგორიის სატრანსპორტო საშუალებით დაწყებული მოტოციკლიდან დამთავრებული მოქალაქეს ხო თუ ის უცხო ქვეყნის თუ მას ის ატარებს უცხო ქვეყნის სატრანსპორტო საშუალებას ან ამ შემთხვევაში უცხო ქვეყანაში რეგისტრირებას. რაც შეეხება თვითონ პროცესს შემოვედი საქართველოში საბაჟოზე ვარ, რა ხდება საბაჟოზე, თქვენი ცენტრი არის თუ არა იქ, როგორ არის წარმოდგენილი და კი ბატონო, ამაზე მოგახსენებთ, ესე იგი ჩვენი ცენტრი უშუალოდ საბაჟოზე არ იქნება განთავსებული, იმიტომ რომ პირველ რიგში ეს კეთდება იმისათვის, რომ საბაჟოზე არანაირი შეფერხება არ მოხდეს ტრანზიტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ქვეყანას აქვს საკმაოდ მაღალი რეიტინგული მაჩვენებელი doing business-ის ნაწილში და შესაბამისად ეს ამ ნაწილში სახელმწიფომ გადაწყვიტა, რომ არ ყოფილიყო აქ არანაირი შეფერხება, შესაბამისად ჩვენ წავედით იმ გზით, რომ ნებისმიერ გადმომსვლელს უკვე მესაზღვრე პატრული ან მებაჟე მას გადასცემს შესაბამის ბუკლეტს, სადაც დატანილი იქნება ინფორმაცია თუ სად შეიძლება მას ამ დაზღვევის შეძენა, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს 4 ძალიან დიდი საზღვარი, ეს არის ყაზბეგი, სარფი, წითელი ხიდი და სადახლო. ამ ტერიტორიებთან ახლო მდებარე ტერიტორიაზე ჩვენ განვათავსებთ ჩვენს
ფილიალებს, სადაც ჩვენ პირდაპირ ჩვენი უშუალო არხით მომემსახურებით კლიენტებს. თქვენი ცენტრის ფილიალებში იქნებიან წარმოდგენილი სადაზღვევო კომპანიის ასე ვთქვათ აგენტები? ჩვენს გაყიდვების არხებს გულისხმობთ ამ შემთხვევაში. გაყიდვების არხები საკმაოდ ბევრი გვაქვს, მათ შორის იქნებიან მზღვეველებიც, თვითონ ვინც არიან კონკრეტულად ამ ორგანიზაციის დამფუძნებლები, ეს არის პული, ეგრეთ წოდებული co-insurance-ის სისტემა, თანადაზღვევის საფუძველზე შექმნილი, ანუ ყველა სადაზღვევო კომპანია დღეს ვინც არის ბაზარზე, 17-ვე მზღვეველი არის ამ კომპანიის დამფუძნებელი. ისინი თანაბრად ინაწილებენ სადაზღვევო პრემიებს და თანაბრადვე ინაწილებენ შესაბამის ზარალებს. რაც შეეხება თვითონ დამატებით კიდევ სხვა გაყიდვის არხებს, ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ მანამდე პროექტის სახით, რომ შექმნილიყო დიჯიტალის მიმართულებით საკმაოდ ძლიერი სისტემა. ამან საშუალება მოგცა, რომ ჩვენ ნებისმიერ არხს დაწყებული ბანკიდან დამთავრებული Paybox-ით, სხვადასხვა აგენტებით თუ ბროკერებით, ამან საშუალება მოგცა, რომ ნებისმიერ ასეთ არხთან მარტივად კონდეს ჩვენ თვითონ ცდომა. ჩვენ უკვე ვმუშაობთ საქართველოში სხვადასხვა ბანკებთან, სწრაფი გადახდის აპარატების მომწოდებელ კომპანიებთან, ასევე აგენტებთან და ბროკერებთან, ვინც შეიძლება იყვნენ კონკრეტულად ამ სისტემაში ჩართულები. ჩვენ საიტზეც ასევე შეიძლება მომხმარებელს ძალიან მარტივად 2-3 წუთის განმავლობაში შეიძინოს დაზღვევა, რა თქმა უნდა, e-commerce-ის საშუალებით, როდესაც საიტიდან შეიძენს, თუმცა იმ ნაწილში თუ არ შეიძლება მას და წტომა არ აქვს ინტერნეტთან და ასე შემდეგ, შეუძლია ქვეყნის ტერიტორიაზე შემოსვლის შემდეგ შეიძინოს ნებისმიერი ასეთი არხით ეს სადაზღვევო პოლისი და ასევე ჩვენ კანონმდებლობით გვაქვს იმის საშუალება, რომ გარეთ არსებულმა კონკრეტულმა ბროკერებმა ან აგენტებმა იმ შემთხვევაში ვინც აკმაყოფილებს რაღაც შესაბამის კრიტერიუმებს შემოსვლამდე განახორციელოს ამ დაზღვევის ესე ვთქვათ გაყიდვა თქვათ სომხეთში ვიღაც კონკრეტულ მოქალაქეს მიჰყიდოს კონკრეტულად ჩვენმა ბროკერმა რომელიც ჩვენთან იქნება კონტრაქტის საფუძველზე. სანამ გავაგრძელებთ, აქვე კითხავთ, კორუფციის რისკებს ვერ ხედავთ ამ სისტემაში და როგორ დააზღვევთ ამ რისკს? კი ბატონო, მაგასთან დაკავშირებითაც მოგახსენებთ, რა თქმა უნდა ეს არის საკმაოდ აქტუალური საკითხი და ამას გვერდს ვერ ავulit, თუმცა ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი არის ისევ და ისევ კანონმდებლობა. კანონმდებლობაში გაწერილია ყველა ის ტარიფი, რომელიც კონკრეტულ კატეგორიებს უნდა გქონდეს. შესაბამისად, ჩვენ პოლისზე, რა თქმა უნდა, დატანილი გვექნება შესაბამისი ინფორმაცია, თუ რა ღირს ეს შესაბამისი პოლისი და ასევე ყველა სახით გავავრცელებთ იმ ინფორმაციას, რომ არანაირად არ შეიძლება ამაზე მეტი თანხის გადახდა პირობითად და ეს არ არის ჩვენი მხრიდან არ იქნება ავტორიზებული. მით უმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ აგენტებთან და ბროკერებთან მუშაობთ, ან ნებისმიერ გაყიდვის არხთან, ბანკი იქნება, Paybox აპარატებით თუ სხვა, ჩვენ გვაქვს საკომისიოს ჩვენ ვიხდით, ანუ ჩვენ კლიენტს დამატებით არაფრის გადასახადს არ ვაკისრებთ, ზუსტად 30 ლარი უნდა გადაიხადოს. შესაბამისადაც ზუსტად კლიენტისთვის ყველაზე მარტივად გასაგები რომ იყოს და არ იყოს კორუფციულ ნაწილში რაიმე სახის კითხვა, რომ კლიენტს თქვათ ვინმე გადაახტებინა 5 ლარით ან 10 ლარით ზედმეტი, ამასთან დაკავშირებით ჩვენ შესაბამის ინფორმაციებს გავავრცელებთ. თუმცა რა თქმა უნდა, ეხა ის მომენტი რომ შეიძლება ვიღაცამ კონკრეტულად სადღაც რაღაც გააკეთოს, ამასთან დაკავშირებით სხვადასხვა პრევენციული ღონისძიებები არსებობს, რაზეც ჩვენ ვმუშაობთ და ვიმუშავებთ და გავაგრძელებთ ამაზე მუშაობას. ბატონ გიორგი, რა ხდებოდა ისეთი აქამდე ვიდრე ეს ცენტრი შეიქმნებოდა და ეს სისტემა პირველი მარტიდან ამოქმედება, რაც კრიტიკულად აყენებდა, ასე ვთქვათ, ამ კანონის მიღების აუცილებლობას, აი რა პროცესები მიდიოდა, რამაც მოგთხოვათ. ამასთან დაკავშირებით ორი სიტყვით შევეხები იმ მომენტს, რომ ეს არ არის კონკრეტულად მხოლოდ და მხოლოდ რაღაც ნებასურულზე დამოკიდებული საკითხი. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებაზე გვაქვს ხელი მოწერილი და სხვადასხვა ვალდებულებები გაგვაჩნია, სავალდებულო დაზღვევა არის ერთ-ერთი საშუალება, რომელიც აუცილებელი წინაპირობაა, რომ შეიქმნას ქვეყანაში. შესაბამისად, ეს არის პირველი ნაბიჯები, სანამ შეიქმნება დიდი ლოკალური ეს სავალდებულო დაზღვევის ნაწილი უკვე ჩვენი მოქალაქეებისთვის, ეს არის დასაწყისი, შემდგომში კიდევ სხვადასხვა სავალდებულო დაზღვევები იქნება ალბათ, თუმცა ამასთან დაკავშირებით ალბათ დაზღვევის ზედამხედველობის სამსახური, მთავრობა, მათ შორის და პარლამენტი, როდესაც იმუშავებს, ეს ალბათ მაშინ გახდება. შემხედველობა გექნებათ სხვა ტიპის სავალდებულო დაზღვევასთან, მაგალითად სავაჭრო ობიექტების და რესტორნების და კი ბატონო, ამ ეტაპზე ჩვენ არანაირი შეხება არ აქვს. ეს კონკრეტული ორგანიზაცია შექმნილია მხოლოდ ამ მიზნებისთვის. თუ ამას კანონი შემდგომში გაითვალისწინებს, რომ დაემატოს რაიმე სახის პუნქტები, რა თქმა უნდა, ამისთვის ჩვენ მზად ვიქნებით. ეს ისევ და ისევ კანონმდებლობაზე არის დამოკიდებული და შემდგომში ამ ცვლილებებზე. რაც შეეხება კიდევ აი ამ ნაწილს, თუმცა საფუძველი გაქვთ იმისთვის, რომ დაუშვათ იგივე ასოცირების ხელშეკრულება ახსენეთ და სხვა ვალდებულებები სხვა ტიპის ობიექტებისთვის ან
ნუ ეს უკვე გადასაწყვეტია იმ ნაწილში კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ სავალდებულო დაზღვევა შეუძლია ნებისმიერმა კომპანიამ თვითონ აკეთოს ამ შემთხვევაში თუ კანონმდებლობა ამას ითვალისწინებს დღეს როგორც არის მაგალითად ეხა სავაჭროსთან დაკავშირებით მე უბრალოდ დამატებით კომენტარების გაკეთება არ მინდა იმიტომ რომ ზოგადად ჩემთვის ცნობილია ეს ყველაფერი თუმცა ეს არის სადაზღვევების და ზედამხედველობის ამ წუთას ურთიერთობის საკითხი როგორ კეთდება ეს ყველაფერი იქაც დაახლოებითი სისტემაა რომელიც ერთმანეთის რაღაც რისკების გადანაწილებას უზრუნველყოფს თუმცა ეს საკითხი ჩვენ სფეროში საერთოდ არ შემოდის და ამაზე რაც შეეხება რამდენი სადაზღვევა სულ ჩართული ან რამდენი იქნება წარმოდგენილი ცენტრში ვინც განსეს ამ დაზღვევებს 17 სადაზღვევო კომპანია იქნება კონკურენცია არ არის ხო ფაქტიურად იმიტომ რომ ტარიფები ერთ და იგივე ყველა სანაზღაურების ლიმიტები კი ბატონო კონკურენცია ამ ეტაპზე არ არის ეს არის თანაბრობის პრინციპი თანადაზღვის საფუძველზე დაფუძნებული ორგანიზაცია თუმცა შესაძლებელია რომ მომავალში უკვე იმ პირობების გათვალისწინებით რა პირობებიც შესაძლებელია იყოს უკვე ბაზარზე მომავალში შეიძლება გადანაწილდეს სხვადასხვა პროპორციით თუმცა ამასთან მაგალითად ერთ სადაზღვევოს თქვა 10 დაზღვევა მეორეს 10 მეორეს ესე არ იქნება თუ არჩევანზე იქნება არა ამ ეტაპზე გაიცემა ერთი სადაზღვევო პოლისი რომელიც არის ყველას ესე ვთქვათ ერთობით გაცემული პოლისი ამას ერქმევა ესე ვთქვათ ისევ და ისევ სავალდებულო დაზღვევის ცენტრის მიერ გაცემული პოლისი თუმცა ამ შემთხვევაში დაუშვათ და 100 ლარი არის მოზიდული პრემია ეს 100 ლარი არის თანაბრად 17-ვე კომპანიის და ვთქვათ მოხდა 1000 ლარის ზარალი პირობითად ეს 1000 ლარის თანაბრად არის ყველა წლიური ბიუჯეტი რა არის ცენტრის ის საფაი თანხა რაც ახლა საწყის ეტაპზე მუშაობისთვის გჭირდება ამაზეც მოგეხსენებთ წლიური ბიუჯეტი ჩვენ ფინანსებით საწევრო შენატანების საფუძველზე გამომდინარე იქიდან რომ IP ვართ შესაბამისად ჩვენ არანაირ მოგებაზე არ მუშაობთ და მხოლოდ ვემსახურებით ადმინისტრაციული ნაწილში აი ამ სისტემას შესაბამისად ამ კონკრეტული ბიუჯეტზე რომ ვისაუბროთ ეს არის დაახლოებით 1 მილიონი ლარი ადმინისტრაციული ხარჯებთან დაკავშირებით რაც შეეხება მარტივად აღსარიცხავია თქო საბაჟოებზე რა ტიპის ავტომანქანები შემოდიან რა ტიპის ავტომანქანებს და თქო სხვა ავტოსატრანსპორტ საშუალებებს ჭირდება დაზღვევა დაახლოებით რა თანხის აკუმულირება მოხდება 1 წლის განმავლობაში დაზღვევებით ჩვენ ვარაუდობთ რომ გამომდინარე იმ რეალობიდან რა რეალობაც გაგვაჩნია ჩვენ საზღვრებიდან ინფორმაციის შესაბამისად ჩვენ 2016 წელს ჰქონდა დაახლოებით 1,700,000 კვეთა ეს არ იყო უნიკალური კვეთა სხვადასხვა სატრანსპორტო საშუალებების თუმცა აქედან მილიონი იყო მსუბუქი მანქანები ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით და სხვადასხვა კიდევ ინფორმაციების გათვლების საფუძველზე ჩვენ ველოდებით 30-დან 40 მილიონ ლარამდე წლის განმავლობაში მოზიდულ პრემიას და აი თუ გაქვთ რაიმე სტატისტიკა მაგალითად რადგან დაიწყებთ წელს ფუნქციონირებას მაგალითად 2017 წელს რამდენი შემთხვევა იყო უცხო ქვეყანაში რეგისტრირებული ავტომობილებისთვის რომელზე დაყრდნობითაც ალბათ გარკვეულ ანალიტიკურ ხარჯიც რამდენი შეიძლება კონდეთ ანუ სადაზღვევოს გარდა პრემიის სამწუხაროდ ამ მიმართულებით ბევრი ინფორმაციის მოპოვების საშუალება არ ქონდა, ვინაიდან ოფიციალური ინფორმაციით 2015 წლის შემდეგ ჩვენ ვერ ვნახულობთ ზუსტად უცხო სატრანსპორტო საშუალების მიერ განხორციელებულ, ესე ვთქვათ, ავტოსაგზაო შემთხვევებს. ფიზიკურად სტომადი არ იყო ეს ინფორმაცია ჩვენთვის, თუმცა მანამდე არსებული ინფორმაციებით რაც იყო, დაახლოებით ეს არის 1500 შემთხვევამდე იყო, დაახლოებით ეს ნაწილი, რაც ვიცოდით, თუმცა აქაც არ ვიცით რამდენად ყველა იყო ბრალეული თუ არა. ჩვენ იმ შემთხვევაში ავანაზღაურებთ ზარალს, როდესაც კონკრეტულად ამ პირის ბრალეულობა დადგება. რაც შეეხება საშუალო ხარჯს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით 2500 ლარიდან იქნება საშუალო ზარალიანობა თითო შემთხვევაზე. ეს დამოკიდებულია უკვე იმ ფაქტზე, თუ რა სიხშირე იქნება, ასევე ჩვენ ვფიქრობთ, სიხშირე სხვადასხვა პროცენტული მაჩვენებლებით დაახლოებით 7-დან 10%-მდე ვფიქრობთ, რომ იქნება სიხშირე თვითონ ზარალის მოხდენის ალბათობის. რაც შეეხება არა მარტო ქონებრიუას თქო ნაწილს ანაზღაურებს ჯანმრთელობის ცოცხლის თქო ნაწილსაც აღნიშნული დაზღვევა. თუ ადამიანი ვისთანაც ასე თქო მოხდა შემთხვევა, ვისაც დაეჯახა რაიმე ტიპის დაზიანება მეყენა უცხო ქვეყნის სატრანსპორტო საშუალებამ თუ მას აქვს პირადი ასე თქვა ჯანმრთელობის დაზღვევა ამ შემთხვევაში რომელი უპირატესი ასე თქვა რომელი ანაზღაურებს კანონის მიხედვით ესეც განსაზღვრულია და პირველი პრიორიტეტი ენიჭება ისევ და ისევ იმ 15000 ლარიან ლიმიტს რაც განსაზღვრულია ჯანმრთელობისთვის სავალდებულო დაზღვევის ცენტრიდან კი ეს იქნება არა აქვს ამას მნიშვნელობა ეს იქნება საყოველთაო ჯანდაცვის ნაწილში თუ კერძო სადაზღვეო სექტორში დაზღვეული პირის ნაწილში
ნაწილში. თუ ამ ცენტრს არ აქვს კომერციული მიზნები და მოგებაზე არ არის ორიენტირებული როგორც ბრძანეთ, ამ ცენტრს არანაირი მიმართულებით განვითარება არ დასჭირდება, რაზე იქნებით დამოკიდებული, სულ ეს სადაზღვევო შემთხვევებზე? ანუ ჩვენი მთავარი ამოცანა ის არის, რომ აი ამ ზუსტად ამ თანადაზღვევის საფუძველზე, რაც მოხდა რომ შეიქმნა ამის საფუძველზე, ჩვენ ვახორციელებთ ზუსტად ოპერირებას ყველა სახელით და მათ შორის ნებისმიერი მომავალში თქვა არსებული პროდუქტებიდან გამომდინარე, თუ ეს საჭიროება დადგება მზად ვართ ამისთვის, რომ განვახორციელოთ ეს პროდუქტების გაყიდვაც, ესე ვთქვათ, ან ზარალების მომსახურება. სხვა შემთხვევაში ეს რჩება ისევ იგივე ნიშნულზე, რაც დღეს გაგვაჩნია და მომავალში კიდევ დახვეწა იმ მიმართულებით, თქვა რა შეიძლება გავაკეთოთ. ზად არის ეს ცენტრები უკვე ასამუშავებლად? ცენტრებს რაც შეეხება 1 მარტისთვის ყველა ცენტრი იქნება ფილიალი ამ შემთხვევაში იქნება რა თქმა უნდა მზად და გაშვებისთვის ჩვენ დაახლოებით ვიქნებით მზად რომ 25 თებერვლისთვის სრულად კონდეს ყველა ფილიალი უკვე გაშვებისთვის მზად ყოფნაში, იმიტომ რომ რაღაც 2-3 დღით ადრე მაინც დავიტოვოთ ის აუცილებელი ნიშნული რომ ყველაფერი ორი პუნქტის გავლა მოუწევთ ქვეყანაში შემოსვლის შემდეგ მაშინ. ორი პუნქტის გავლას ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ აქ შეუძლია რომელიმე კონკრეტულად სატრანსპორტო საშუალების თავისი ნებასურვილიდან გამომდინარე გააჩერებს ან არ გააჩერებს. ეს უკვე მასზეა დამოკიდებული და შესაძლოა შემდგომში სხვაგან გააჩეროს პირობითად Paybox-ან იყიდოს ან თვითონ smartphone-ით თუ კარგად სარგებლობს ამ შემთხვევაში. და ჯარიმა რამდენია? ჯარიმა არის მსუბუქი სატრანსპორტო საშუალებებისთვის ეს არის 100 ლარი ადმინისტრაციული ჯარიმა და 200 ლარი არის სატვირთოებისთვის. ეს რომ შევადაროთ 15 დღე უნდა შეიძინოს, ხო? მაინც 5 დღითაც რო იყოს, მაინც შეიძინოს. თუმცა ეს კიდევ ჩვენს შემთხვევაში საკმაოდ ლოიალურია, მაგალითად თურქეთში თუ გადავდივართ 90 დღიანზე ნაკლებს ვერ შევიძინოთ და ჯარიმა არის 3-ჯერ მეტი, ვიდრე 15 დღიანი დაზღვევის ყიდვა. ესეც ეს ერთ-ერთი ფაქტორია, რომელთაც აუცილებლად მათ უნდა შეიძინონ ეს დაზღვევა წინააღმდეგ. მადლობა ბატონ გიორგი, კიდევ შევხვდებით სტუდიაში. გიორგი სალაყაია, სავალდებულო დაზღვევის ჩაჩუა ბოდიში შემდეგი თემა გვაქვს გიორგი სალაყაია ისე ვუბრუნდებით ამ საკითხს და ამიტომ შემეშალა მადლობა სტუმრობისთვის განვაგრძობთ თემას სწორედ გიორგი სალაყაიას საქმესთან დაკავშირებით რადგან როგორც უკვე დავაანონსეთ ირაკლი ლექვინაძე ბიზნეს ომბუდსმენი შეხვდა როგორც ვიცით უკვე მას და ახლა პირველ რიგში ამ დეტალზე შეხვედრის დეტალებზე მოვისმენთ ინფორმაციას ბატონო ირაკლი მოგესალმებით რას გვეტყვით რა მოგიყვათ თავად სალაყაიამ მოგესალმებით დიდი მადლობა მოწვევისათვის ჩვენს მაყურებელს მივესალმები ჩვენ დილიდან გქონდა შეხვედრები და შეხვედრა ბატონ გიორგი სალაყაიასთან რომელიც არის კომპანია ბადაგონის დამფუძნებელი ამის შემდეგ გქონდა შეხვედრა ფინანსური პოლიციის დეპარტამენტშიც და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურშიც სადაც ბუნებრივია ამ საკითხით დავინტერესდით მოგეხსენებათ გუშინ იქნა ჩვენს მიერ ეს საკითხი მოკითხული, ასევე თვითონ პრემიერ-მინისტრის ძალიან დიდი დაინტერესება, რომ ზოგადად ამ საკითხში აქტიურად ვიყოთ წარმოდგენილები. მე გეტყვით ზოგადად თემებს, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით იქნა ჩვენს მიერ მოსმენილი, თვითონ კომპანია ბადაგონის მხრიდან ბუნებრივია ჩვენ გავეცანით იმ თემას, თუ როგორ იყო ეს ყველაფერი. პირველ რიგში შენიშვნები, რაც გააჩნია ბატონ გიორგი სალაყაიას, ეს არის თვითონ საკითხი, რომელიც უკავშირდება თვითონ საფუძველს, თური საფუძველზე დაიწყო ეს მოქმედება და ხო არ იყო შესაძლებელი რომ რადგანაც ეს ეხება წილობრივ დავას და წილის მითვისებასთან დაკავშირებულ საკითხებს, მაგალითად ეს საკითხი ყოფილიყო აქტუალიზირებული სასამართლოში და არ ყოფილიყო პირობითად ასეთი ტიპის მოქმედება და საგამოძიებო სამსახურის მხრიდან. მეორე თემა უკავშირდებოდა თვითონ ზოგადად ფორმას, თუ რამდენად არის ასეთი ტიპის ფორმა გამართლებული კომპანიის შემოწმების რაიმე ტიპის დოკუმენტაცია წარმოგიდგენთ ბატონმა გიორგი სალაყაიამ, რომელიც უკავშირდება თქო წილების ასე ვთქვათ გადანაწილებას, ანუ მანამ სანამ 100%-იანი წილი მიდოდა მასთან. კი, დავასრულებ თუ შეიძლება. მეორე და მესამე საკითხი იყო თვითონ გუშინ მოქმედებებთან დაკავშირებული დრო, ბუნებრივია საგამოძიებო სამსახური გუშინ მუშაობდა კომპანიაში, რამაც გუშინ შეაფერხა გარკვეულწილად კომპანიის საქმიანობა, თუმცა დღეს გუშინო დასრულდა ეს მოქმედებები და შეიძლება ითქვას, რომ კომპანიას აქვს შესაძლებლობა რომ გააგრძელოს საკუთარი საქმიანობა და ჩვენ მივიღეთ ინფორმაცია ბატონ გიორგი სალაყაიასგან
რომ უკვე სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც უკავშირდება არსებული პროგრამის განახლებას და დაახლოებით ამ უახლოეს დღეებში აღნიშნული კომპანია იქნება, ასე ვთქვათ, სრულ სამუშაო პროცესში. ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ მქონდა საუბარი შესაბამის სამსახურთანაც, ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურთანაც. ამ ნაწილში უნდა ითქვას ისიც, რომ ბუნებრივია არსებობს განაცხადი საგამოძიებო სამსახურში, რომლის საფუძველზეც მოხდა აღნიშნული მოქმედების განხორციელება. რა წერია ბატონო ლევან ამ განაცხადში? ბატონო ირაკლი ამ განაცხადში სამსახელებს ვარიგე ფაქტიც. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვერ შევალ ახლა დეტალური საკითხების განხილვაში, ჩვენი ფუნქციაა უბრალოდ ამ პროცესში დავინახოთ და მონიტორი გავუწევთ იმ ნაწილს, ხო არ არის პირობითად სახელმწიფო უწყების მხრიდან ის ფორმები დარღვეული, რომელიც უკავშირდება ბიზნესთან ურთიერთობას და ეს არის ჩვენი კომპეტენცია. ხა თუ რა ტიპის დავა და თუ რა სახის მოსაზრებები იყო შეიძლება ამ დავასთან დაკავშირებით, ამ ნაწილში ჩვენ ვერ შევალთ ეს საგამოძიებო ნაწილის ფუნქცია, უბრალოდ მე გავაგზავნებ ჩემ მოსაზრებას, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის იყო გამყარებული შესაბამისი სასამართლოს განჩინებით და რაიმე უკანონო ქმედებასთან აქ რაიმე მოქმედება არ ყოფილა რეალურად. გარდა ამისა, საგამოძიებო სამსახური ბუნებრივია ჩვენთან ერთად და ჩვენთან საუბარში დებს პირობას, რომ პროცესი იქნება მაქსიმალურად გამჭირვალე და თუ რაზეც არის განაცხადი შემოტანილი დაკავშირებული კითხვები თუ არა, იქ არის ბუნებრივია ხა მოქმედება ნებისმიერი, რომელიც იყო განხორციელებული საგამოძიებო უწყების მხრიდან, იყო გამყარებული შესაბამის სასამართლო განჩინებით და რაიმე უკანონო ქმედებას ამ ნაწილში ადგილი არ ქონია. ბატონი დავით ბეჟუაშვილის სახელი და გვარი თუ იქიდან ახსენებით თქვენთან საუბარში ძალიან გამჭირვალე, თუ შეიძლება ბექა კი დავასრულებ ბექა თუ შეიძლება, თუ ძალიან მნიშვნელოვანია რაზეც ვსაუბრობ, ჩვენ მივიღეთ დაპირება ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი სამსახურის მიერ, რომ პროცესი იქნება ძალიან გამჭირვალე, ჩვენ ვიქნებით ჩართული მთლიანობაში ამ პროცესში, რადგანაც გქონდეს საშუალება, რომ გავეცნოთ იმ მიმდინარეობას ამ საქმის, რომ ნებისმიერი თემა, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს მეორე მხარის პრეტენზიას, მაქსიმალურად იქნას ეს პრეტენზიები გაცვლილი. რაც შეეხება ახლა იმ მოსაზრებებს, რაც თვითონ დასახელებული იყო კერძო კომპანიის მხრიდან, რომ ეს უკავშირდება ვინმეს კერძო ინტერესებს, ჩემი მხრიდან ამ საკითხზე რაიმე კომენტარის გაკეთება ამ ეტაპზე იქნება ძალიან არაკორექტული, იმიტომ რომ მე ბუნებრივია თუ არ არსებობს რაიმე დამადასტურებელი გარემოება, ამაზე ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ და რაიმე ტიპის მოსაზრებები ან ვარაუდები ჩემი მხრიდან რომ გავაჟღერო, ეს არ იქნება კორექტული და სწორი და შეიძლება ხელი შეუშალოს გარკვეულ მოქმედებებს. ჩვენი ფუნქცია და მთელი დაკვირვების ეს პროცესი, რაც გუშინ იქნა ჩვენს მიერ გაჟღერებული და რაც არის ასევე პრემიერის მინისტრის მხრიდან მთავარი ინტერესის საგანი, არის ის, რომ დავაკვირდეთ პროცესს, ნახოთ ის მოქმედება, რომელიც გუშინ იყო განხორციელებული და თუ სადმე არის ისეთი ტიპის ნაბიჯი გადადგმული, რომელიც შეიძლება სცირდებოდეს გარკვეული კანონიერების ზღვარს ან ზღუდავდეს კერძო კომპანიის იმ საშუალებას, რომელიც უკავშირდება მის სრულფასოვან ფუნქციონირებას, ამ ნაწილში ვიყოთ ძალიან აქტიურები. შედეგი შეიძლება ითქვას დღევანდელი ჩვენი ამ აქტიურობის არის ის, რომ კომპანია ამ ეტაპზე იმ პროგრამის განახლების შემდეგ შეუძლია დაუბრუნდეს სრულფასოვან ფუნქციონირებას, მეორეს მხრივ გვაქვს დაპირება, რომ აქტიურად ვიქნებით ჩართული იმ პროცესებში, რომლის გამჭირვალობის პირობაც იქნა დადებული. დანარჩენი საკითხი ახლა რომელიც უკავშირდება თვითონ თემას, რამდენად სამართლიანად არის მოთხოვნილი დაუშვათ წილის გაფრანგვასთან დაკავშირებული თემა, რამდენად დაუშვათ არის ეს ვინმეს ინტერესი თუ ასე შემდეგ, ჯობია რომ ამ საკითხზე ჟელოს და მოქმედოს შესაბამის მოუწყებამ და თვითონ კომპანიასაც გააჩნია რაიმე დამადასტურებელი საბუთები, ბუნებრივია ის ამაზე უფრო კვალიფიცირებულად ისაუბრებს. კი ბატონო ირაკლი, გუშინ საუბრისას ბატონმა გიორგიმ ჩვენთან ეთერში განაცხადა, რომ არენდობა საგამოძიებო უწყებას, არენდობა სასამართლოს სისტემას, მან ახსენა გარკვეული ნარჩენები, ეგრეთ წოდებული სასამართლოს სისტემაში, არ ვიცი თქვენთან რაზე ისაუბრა და მთელ ამ პროცესს, რაც ახლა მიმდინარეობს.
და ვისენდობა მაშინ იმიტომ რომ თქვენ და გიორგი კვირიკაშვილი ვერ გამოიძიებთ ცალკე მათგან დამოუკიდებლად ამ საქმეს. რა გითხრათ? იცით რა არის, ჩვენ მქონდა დღეს ძალიან ღია და გულწრფელი საუბარი ბატონ გიორგი სალაკაიასთან ამ მოსაზრებებში და ამ ნდობის ნაწილში, რასაც ბატონი გიორგი საუბრობს, თუ მას გააჩნია ბუნებრივია შესაბამისი ამ მოსაზრებების გამამყარებელი არგუმენტაცია ან შესაბამისი დოკუმენტები, ბუნებრივია მას ყავს ირგვლივ ადვოკატების ჯგუფი და ისინი ამ ნაწილზე იმსჯელებენ. ჩვენ არ გვაქვს ახლა უფლება წინასწარ რაიმე განცხადება გავაკეთო იმაზე, რომ ჩვენ ბუნებრივია ქვეყანაში არის თავისუფალი სასამართლო, ქვეყანაში არის რიგი საგამოძიებო უწყებები და წინასწარ რაიმე შეფასების გაკეთება, რომ ჩვენ შეიძლება ვინმეს არ ვენდოთ ან ასე შემდეგ, ამის თქმა ალბათ იქნება არაკორექტული და ჩემი მხრიდან შეიძლება ასე შევხედოთ, თუ ბატონ გიორგის ამ ნდობის ნაწილში და თუნდაც იმ შეფასებების ნაწილში, რაც მისი მხრიდან გაკეთა, გააჩნია შესაბამისი დამადასტურებელი არგუმენტები და დოკუმენტაციები, ბუნებრივია ის ამის შესახებ იმ ადვოკატებთან ერთად მიჯელებს და გეგმავთ თუ არა რომ ამ მთელი ამ მიმდინარეობის პროცესს რომ ბატონ გიორგის სალყაიას შეხვდით, ფინანსის სამინისტროს საგამოძიებო შეხვდით, ვლადიმერ ჯანჯღავასთან თუ გეგმავთ რაიმე ტიპის კომუნიკაციას, რომ მისი ასე ვთქვათ პოზიციაც მოისმინოთ და მანაც ჩაგაყენოთ ასე ვთქვათ საქმის კურსში. მე ვფიქრობ ეს ჩვენ ნაწილში ალბათ არ ვფიქრობ რომ ამ ეტაპზე ამენაირად აუცილებელია, იმიტომ რომ მე არ ვიცი საქართველოში არის თუ არ არის, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ ამის აუცილებლობას ნამდვილად ვერ ვხედავთ. აქ არის ორი მხარე ჩვენთვის. ვლადიმერ ჯანჯღავას გააჩნია საკუთარი პრეტენზიები პირობითად თავისი ყოფილი პარტნიორების მიმართ და კერძო ურთიერთობების კონტექსტში ჩვენ ვერ შევალთ ჩვენი კომპეტენციებიდან გამომდინარე და ეს არის წმინდა კერძო სამართლის დავა, თუმცა იმ ნაწილში რაც უკავშირდება სახელმწიფო უწყების მოქმედებას კონკრეტულ კომპანიაში და ამ შემთხვევაში კომპანია ბადაგონში, თუ რამდენად არის ეს ყველაფერი იმ ზღვარში, რაც უკავშირდება სწორ და სამართლიან სამართლებრივ ჩარჩოს, აი აქ არის ჩვენი მონიტორის ფუნქცია, ესე რომ ვთქვათ, ჩასაგებია. რაც შეეხება ხა შეხვედრას ყოფილ პარტნიორთან, ეს ვთვლით რომ ცილდება ჩვენი კომპეტენციის ზღვრებში, ამ ეტაპზე ვფიქრობ რომ არანაირი საჭიროება ამისი ჩვენი მხრიდან არ არსებობს. რადგან ეს დავა ეხება ბიზნესს, ბატონო ირაკლი, მინდა ასეთი კითხვა დაგისვათ, რომელიც ეხება უკვე საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშს, Heritage Foundation-მა გამოაქვეყნა რამდენიმე დღის წინ ეკონომიკური თავისუფლების ყოველწლიური ანგარიში, სადაც 3 ასე ვთქვათ პოზიციით ჩამოვქვეითდით წინ ანგარიშთან შედარებით და აქ ასეთ ტექსტს ვკითხულობ, ციტატა არის ასეთი: მოსამართლეთა პროფესიონალიზმი და სისტემის გამჭვირვალობა კვლავ არ არის მკაფიო. პრობლემად რჩება საბჭოთა ეპოქისთვის დამახასიათებელი კორუფცია და რუსული გავლენა. ამ და სხვა მიზეზებით ჩვენი პოზიციები გაუარეს და თქვენ ხედავთ ასეთ კრიტიკულ ზღვარზე ასეთ საკითხებს, რაც ეხება ბიზნეს დავებს, რაც ეხება ბიზნესის თავისუფლებას ზოგადად ქვეყანაში. საბჭოთა გავლენა და რუსული გავლენა ძალიან ცუდად ასე ვთქვათ შეგვიძლია რომ გვენიშნოს. როდესაც ეს ფონდი საუბრობს ამაზე. ზოგადად ბუნებრივია მსგავსი ტიპის რეიტინგები ემყარება კონკრეტული სამიზნე ჯგუფების შეფასებებს. ეხლა რუსულ გავლენაზე ნამდვილად ვერაფერს ვერ გეტყვით, თუმცა იმ გავლენ პერიოდში, რაც ვარ ამ პოზიციაზე და აქტიურ კონსულტაცია მაქვს ბიზნეს წრეებთან, აქტიური კონსულტაცია მაქვს სხვადასხვა ორგანიზაციებთან, რომლებიც ბიზნესთან აქტიურად არიან დაკავშირებული, ზოგადად პრობლემატიკების თუნდაც სამეულში ყოველთვის არის, რა თქმა უნდა, სასამართლოს მიმართულებით გარკვეული შენიშვნები, რომელიც უკავშირდება იგივე ვადებს, რომელიც შეიძლება იგივე უკავშირდებოდეს თვითონ საკითხის უფრო ღრმად შესწავლას თუ გარკვეულ კომპეტენციებს, თუმცა და შეიძლება ამ კონკრეტული ეს არის ზოგადად ბიზნესის მხრიდან ეს საკითხები წამოწიეს მათ ბიზნეს დავებთან მიმართებაში. ბიზნეს დავებთან მიმართებაში მათ გააჩნიათ რიგი შენიშვნები და გარკვეული თემატური საკითხები. ჩვენ ესეთ მოქმედებაზე შევთანხმდით, მათ შორის დღესაც ახლა ჩვენ მქონდა შეხვედრა არასამთავრობო სექტორთან. ჩვენ მაქსიმალურად შევაგროვებთ ამ შენიშვნებს, გარკვეულწილად მოვახდენთ მათ სისტემატიზაციას და ასევე ჩვენ ვფიქრობთ, რომ იგივე სასამართლო ხელისუფლებასთან მქონდეს აქტიური საკომუნიკაციო პლატფორმა, მათ გააჩნიათ ამის შესაბამისი
პლატფორმები, ეს არის იგივე რამდენიმე მსგავსი ტიპის ფორმატი, სადაც შესაძლებელი იქნება ბიზნესიდან მიღებული თუ ბიზნესთან დაკავშირებული იურიდიული თუ საკონსულტაციო კომპანიები. ამ თემებზე კიდევ გვექნება საშუალება ბატონო ირაკლი ვისაუბროთ და მათზე გარკვეული მოქმედებების დაგეგმა. დიდი მადლობა, როგორც ჩანს ბადაგონის საქმის მონიტორინგში აქტიურად ხართ ჩართული, ჩვენც ასე ვთქვათ საქმის კურსში ვამყოფებთ მაყურებელს. მადლობა ირაკლი ლექვინაძე იყო ბიზნეს ომბუდსმენი საქმის კურსის სტუმარი. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. განვაგზობთ TV პირველის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში მუშაობას. ბადაგონის საქმის ახალ დეტალებზე უნდა ვისაუბროთ. ბატონი ზაზა ხატიაშვილი საუბრობს დიმიტრი ქუმსიშვილის ინტერესებზეც ამ საქმესთან მიმართებაში. ზაზა ხატიაშვილი არის ჩვენი სტუმარი, რომელიც სატელეფონო ხაზია. ბატონ ზაზა, შუადღე მშვიდობის, მადლობა რომ ხართ საქმის კურსის ეთერში. პირველ რიგში რა სახის დიდი პარტივია ჩემი ფენტასტიკობა. რა სახის მტკიცებულებები გაქვთ, ასე ვთქვათ და რატომ ასახელებთ გუშინ დასახელა დავით ბეჟვაშვილი დღეს უკვე დიმიტრი ქუმსიშვილი ამ საქმესთან? გუშინდელი ეს ვანდალური აქტი, რომელიც ჩაიდინა ფინანსურმა პოლიციამ, მას არანაირად არ ხდება სამართლებრივ ჭრილში. ასეთი რამები არ ხდება, როდესაც მოქალაქე ჯანჯღავა, რომელსაც არანაირი შეხება არ ჰქონდა იმ კომპანიასთან, რომლისგანაც სალაყაიამ შეიწილა წილი სამართლებრივი შეხება, შეა განცხადება ფინანსურ პოლიციაში და ფინანსური პოლიცია აკეთებს რეიდს, შემოჭრას, ვანდალიზმს, ეგზეკუციას და იწყებს ბადაგონის ყველა ისეთი დოკუმენტაციის შემოწმებას, რომელსაც არანაირი შეხება არ შეიძლება ჰქონდათ პიროვნებებს შორის დადებულ გარიგებას და თვითონ ფინანსურმა პოლიციამ თავის ვებგვერდზე დაადასტურა, რომ აქ საუბარი იყო წილებთან მიმართებაში. თქვენ სოფლიოში დამისახელეთ ერთი ნორმალური ქვეყანა რეჟიმების გარდა, სადაც წილებს შორის დამას არ იხილავს სამოქალაქო სასამართლო და იხილავს სიცხლის სასამართლო. როდესაც ჩვენ გავანალიზეთ ეს ვანდალური აქტი, მივხვდით, რომ არ შეიძლებოდა ფინანსური პოლიცია ეს უკანონოდ მოქცეულიყო, თუ არ იყო დაკვეთა შეესრულებინათ ასეთი ეგზეკუცია ბადაგონში და გაეჩერებინათ ქარხანა. ვისი დაკვეთა იყო? ახალი ინფორმაცია, რომ ქარხანა ფშაობსო და თქვენ ჩვენ ჩავატარეთ რა ქვია პრესკონფერენცია ქართლის ტერიტორიაზე, სადაც ბუშები იყვნენ ჩვენთან ერთად, შრომელთენა და ამ ადამიანებმა დაადასტურეს და ჩვენ ვნახეთ, რომ ქარხანა არის გაჩერებული და სათავო ოფისში შემოვარდა. იქ იმას ნიშნავს, რომ სათავო ოფისიდან იმართება ეს ქარხანა. გასაგებია, ქართლის მუშაობის დეტალებზე ჩვენ ისე ვისაუბრებთ. ბატონ ზაზა, უბრალოდ დიმიტრი ქუმსიშვილის ინტერესებთან დაკავშირებით დაგვიზუსტოთ, იქნებ რას გულისხმობთ, რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს. მე მაქვს ინფორმაცია, რომ აი ამ უკანონობის უკან არ შეიძლება მდგარიყო სამართლის ნორმა და უნდა მდგარიყო ვიღაც პიროვნება და მე მაქვს ინფორმაცია, რომ ამის უკან დგას და რატომ მაინც დავით ბეჟვაშვილი, ასევე ეკონომიკის მინისტრი ბატონი ქუმსიშვილი, რომელიც გზანდება პრემიერ-მინისტრი. და ინფორმაცია რა საერთოდ ფინანსთა მინისტრი რო იყო, მე მინდა გითხრათ, განცხადება ამ ადამიანის დროს არის შესული, როცა ის გზანდებოდა ფინანსთა მინისტრი და ჩემი ინფორმაციით ეს ადამიანი აგრძელებს კურატორობას ბადაგონთან მიმდინარე პროცესებთან მიმართებაში. ბატონო ზაზა, რამდენიმე წუთის წინ იყო, ასე ვთქვათ, დავით ბეჟვაშვილის ადვოკატი ჩვენთან სტუმრად და მან თქვა, რომ ისინი შეიტანეს სასამართლოში საქმეს, თუ არ წაიღებს, ასე ვთქვათ, გიორგი სალაყაია თავის სიტყვებს უკან და შემხებლობა დავით ბეჟვაშვილს ამ საქმესთან არ აქვს. თქვათ, ის ამბობს, რომ ინტერესი არანაირი არ ქონდა დავით ბეჟვაშვილს. ამ შემთხვევაში რა ინტერესი ქონდა, ასე ვთქვათ, დიმიტრი ქუმსიშვილს ან დავით ბეჟვაშვილს? ჩვენ სასამართლოში, როდესაც შევა სარჩელი მტკიცებულებასაც გავდებთ და პასუხსაც გავცემთ. აქედან გამომდინარე, დღეს ჩვენ პრემიერ-მინისტრს მივმართავთ და ვეუბნებით, რომ შენი მინისტრთა კაბინეტის წევრი, ეკონომიკის მინისტრი და ვიცე-პრემიერი პირველი ვიცე-პრემიერი გახდა ერთ-ერთი სკანდალის საფუძველი და კარგი იქნება თუ პრემიერ-მინისტრი, რომელიც აქედან ბრძანდება და იცის, რომ ამ ტერიტორიაზე სხვა სამუშაო ადგილი არ არის, ყველაზე წარმატებულ კომპანიას, სადაც 600-მდე ადამიანია დასაქმებული, არ დაყურავს. პრემიერ-მინისტრის და ეკონომიკის მინისტრის ვალდებულება ინვესტიციებს მოიწითონ და არა
ქვეყანაში საინვესტიციო ბატონო თქვენი ინფორმაცია რომელსაც ეყრდნობით შეიძლება თუ არა კი ბატონო თუ შეიძლება რომ ეს ინფორმაცია გადაიქცეს რაიმე სახის მტკიცებულებებად რომლის საფუძველზეც ასე ვთქვათ გეგმავთ ბრძოლის სამართლებრივი ბრძოლის გაგრძელება ჩვენ წარვადგინოთ მტკიცებულებები და რო შევა საჭირი ჩვენ მტკიცებულებებს წარვადგინოთ ბატონ ზაზა დიმიტრი ხუმსიშვილთან დაკავშირებით პრემიერს იმაზე მეც ეთყვით ვიდრე აქ ზოგად ასე ვთქვათ კომენტარს აკეთებთ რომ გაქვთ ანალიზი ალბათ უფრო მეტ მტკიცებულებებს მოგთხოვთ პრემიერი და რას ეთქვით არა მომწვევ თვითონ როდესაც პრემიერი უყურებს რომის ქვეყანაში ესეთი ვანდალური აქტი ხორციელდება როცა ხდება ყველაზე წარმატებულ ბიზნეს კომპანიის დახურვა როცა ქვეყანაში ბიზნეს გარემო რისკის ქვეშ დადგა როცა საერთაშორისო საზოგადოება არის მობილიზებული ბადაღოს დაეხმაროს და პრემიერი ამაზე გაჩუმებულია ჩემი შეფასებით პრემიერი შეხვდა ბიზნეს ომბუდსმენს და უშუალოდ დაავალა ბატონ ზაზა ამ საკითხის კურატორობა ხო ბიზნეს ომბუდსმენი იყო შეხვედრა ეს დღეს ბატონ გიორგისთან თქვენ თუ ესწრებოდით ამ შეხვედრას ბატონ ზაზა კი ბატონო ვერ გავიგებოდი პრემიერმა დაავალა ბატონ ზაზა როგორც იცით ბიზნეს ომბუდსმენს ამ საკითხის კურატორობა და ის შეხვდა კიდეც იცით რა არის გასაგებია ჩემო კარგო მაგრამ ბიზნეს ომბუდსმენი არ არის ფიგურა ეს ვანდალიზმი შეაჩეროს ხო ეს ვანდალიზმი შეიძლება შეაჩეროს ხო პრემიერს თუნდა დახმარება მან უნდა მიმართოს საქართველოს პარლამენტს საგამოძიებო კომისიის შექმნის მოთხოვნით, იმიტომ რომ სამართალდამცავ ორგანოებს იმდენადაც სახელი გაფუჭებული საქართველოში და სამოქალაქო საზოგადოებაში, მათ არავინ არ ემდობა. და ბატონ ზაზა, თქვენ რომ ეტყვით გიორგი კვირიკაშვილს, რომ დიმიტრი ხუმსიშვილი წავიდეს თანამდებობიდანო სიტყვაზე, რას ეტყვით? რატომ? საფუძველი? იცით რა არის? თვითონ პრემიერ-მინისტრმა კარგად, იცით რა არის პატრიცემულო? თვითონ პრემიერ-მინისტრმა ყველაზე კარგად იცის, რომ ესეთი რაღაცები, ესეთი ვანდალური შემოვარდნები რომელიც არანაირი სამართლების საფუძველი არ არის და რომელიც არის ჩილის სამინისტრო საგამოძიებო სამსახური ეკონომიკის სამინისტრო ხომ არა თუ ვინმე ძლიერი ამ ქვეყნის არ არის ამის უკან ეგეთი რამები არ ხდება და პრემიერმა არის ის ეს ახალია კი მაგრამ ამ შემთხვევაში ხო დაქვემდებარებაში თქო ფინანსის სამინისტროსია თუმცა ბიზნეს ომბუდსმენმა გითხარ რომ აქ თქო ფინანსის სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის მუშაობაში უკანონო არაფერი იყო და ის კანონის პარაგრაფში მოქმედებდა ფინანსურ ისა ჩემო კარგო თვითონ საგამოძიებო უწყებამ რო გააუცელა ორი განცხადება ამ ორივე განცხადებაში იყო რამოდენიმე სიცვე პირველი განცხადება გააუცელა რომ შეფესე ბატაგონის მიერ წილის მითვისებასთან გამომდინარე მიმდინარეობდა გამოძიება შეფესე ბატაგონის წილი არ უყიდდა ეს ერთი თუ ინფორმაცია და მეორე ინფორმაცია რომ ისაო ჩვენ აუკიშევეთო მაგრამ საწარმო პროცესი არ გაჩერებულაო და დღეს მოვიდნენ იყო პრესკონფერენცია დაესწრნენ ჟურნალისტები და დაინახეს რომ ქარხნები არ გაჩერებული იმიტომ რომ სათაო ოფისში შევარდნენ სათაო ოფისიდან იმართება ეს კომპანია და აქედან გამომდინარე ამ შევარდნამ გამოიწვია მთლიანი პარალიზება თუ სავაჟო დეკლარაციები არ იქნა მოძიებული თუ კონტრაქტი არ იყო მითითებული როცა მანქანები შემოდიან ესე ხო უკანონო გადაზიდვა შეიძლება დავქნო ბრალი. აქედან გამომდინარე ჩემო კარგო სათაო ოფისში მეტო შემოვარდნენ რომ სათაო ოფისის შემოვარდნით და კომპიუტერები და იმ ინფორმაციის ამოღებით რომელიც არ შეიძლება ეხებოდეს თქვა ჩენჩავასა და სალაღაიას ურთიერთობას ამით მათ შეაფერხეს ქართლის მუშაობა და გასაგებია ბატონ ზაზა ბუელით მათ შორის უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მათ უნდა ქვეყანაში რომ მუშახელი დასაქმდეს და ქარხნებმა იმუშაოს თუნდაც ფინანსური პოლიციის ძალისხმევით ის ქარხნებიც გააჩერონ რომლებიც მუშაობენ გასაგებია თქვენი პოზიცია ველით მათ შორის თქვენგანაც მეტ დეტალს თქვათ მიმართოს იგივე პრემიერ-მინისტრის მისამართით და დასახელებულია პირველი ვიცე-პრემიერი და ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა საჭიროა მეტი დეტალიც ის ინფორმაციის გაჟღერებაც რომელიც თქვენ გაქვთ დიდი მადლობა ზაზა ხატიაშვილი იყო საქმის კურსის პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ ეთერს მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით ჯანდაცვის მინისტრი დავით სერგენიკოვა ფარმაცევტული კომპანიების წარმომადგენლებს შეხვდა კერძო და სახელმწიფო სექტორების პარტნიორობის პარაგრაფში უნდა გააფართოვდეს მოსახლეობის წრე რომლებიც მედიკამენტებს სიმბოლურ ან შეღავათიან ფაზებში მიიღებს უფრო მეტ დეტალს გავიგებთ ელენე გოგბერაშვილისგან რომელიც შეხვედრას ესწრებოდა ელენე შუადღემში თქვის გამარჯობა ელენე ხეთ ჯანდაცვის მინისტრი 30 საათზე
ფარმაცევტული კომპანიის წარმომადგენლებს შეხვდა, სადაც მინისტრმა კერძო სექტორს მედიკამენტებზე მოსახლეობის ხელმისაწვდომობის გაზრდის მიმართულებით სამინისტროს სტრატეგია გააცნო. დავით სერგეინკო აცხადებს, რომ სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის სიმბოლურ ფასად მედიკამენტების მიწოდების პროგრამამ აჩვენა, რომ ფასების შემცირების რესურსი კიდევ არსებობს. საუბარია, რომ გაიზარდოს იმ ადამიანების კატეგორია, რომლებიც მედიკამენტებს სიმბოლურ ან ხელმისაწვდომ ფასად მიიღებენ. სოციალურად დაუცველი მოსახლეობის გარდა ამ კატეგორიაში შევლენ როგორც პენსიონერები, ისე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და მოსახლეობის დამატებითი კონტინგენტი. ჩამონათვალი უნდა გაიზარდოს, მაშინ ცალსახად უნდა შევიდნენ ასაკით პენსიონერები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირები და დამატებითი კონტინგენტი და ასევე 23 მედიკამენტი უნდა გაიზარდოს ჩვენ წინასწარი შეფასებით 40-50-ის ფარგლებში. სოციალურად დაუცველ მოსახლეობას 100,000 ქულადან მქონეს ისე უნდა შეეძლოს მაქსიმუმ არ შეიძინოს, ოღონდ არა უკვე მხოლოდ 23, არამედ პრაქტიკულად ორჯერ მეტი მედიკამენტი, რაც შეეხება ასაკით პენსიონერებს, მათ უნდა შეძლონ მინიმუმ დღევანდელი საბაზრო ფასის ნახევრად შეძენა აი ამ 40-55 ჩამონათვალის. იქიდან გამომდინარე, რომ დღევანდელ შეხვედრაზე აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით დამატებითი კონკრეტიკა არ ყოფილა, ფარმაცევტული ბიზნესი აცხადებს, რომ ამ ეტაპზე არ იციან გამოიძებნება თუ არა მათ კომპანიებში მედიკამენტებზე ფასების დაკლების რესურსი. ასეთი შემთხვევაში დაისვა ასევე კითხვა დაბალანსების მიზნით ხომ არ მოხდება ფასების ზრდა სხვა კატეგორიის მედიკამენტებზე. რესურსად შეეხება ეს დამოკიდებულია უკვე იმაზე, რა იქნება რაოდენობა, როგორი იქნება მოწოდების პირობები, როგორი იქნება დაფარვა, ეს განპირობებულია ამით. როცა მეტი დეტალი გვეცოდინება, მეტად გვეცოდინება ასე თუ ისე რესურსი არის თუ არა. ისეთი მკაცრი იმის კონკურენციის პირობებში მუშაობთ, რომ მე არ მგონია, რომ დაუშვათ ახლა მათ ვერ მოხდება ესეთი რაღაცა უბრალოდ ფიზიკურად. ნამდვილად ვერ წარმოვიდგენია, იმიტომ რომ ვერ მოამატებენ რაღაცაზე ისეთნაირად ფასს და ვერ მოამატებთ ფასს იმ გარკვეული მიზეზის გამო, რომ კონკურენცია ნებისმიერ მედიკამენტზე. თუ კი საუბარია იმაზე, რომ უცხოურ ფარმაცევტულ კომპანიებს მოეხსნებათ მარკეტინგული დანახარჯების ტვირთი ქართულ ფარმაცევტულ ბაზარზე, ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება ამ პროექტისთვის და გააიაფებს, რა თქმა უნდა, მედიკამენტებს, ასე რომ მე ვფიქრობ მოსახლეობისთვის პირველ რიგში და შემდეგ სახელმწიფოსთვისაც ეს პროდუქტები იქნება ხელმისაწვდომი. მიუხედავად იმისა, რომ ფარმაცევტული ბიზნესი ჯანდაცვის მინისტრის ინიციატივას მხარს უჭერს დახურული ფორმატის შეხვედრაზე პროგრამაში ჩართვის სანაცვლოდ, ბიზნეს ჯანდაცვის სამინისტროსთან გარკვეული მოთხოვნები ჰქონდა. მათ შორის საკითხი ეხება მედიკამენტების ხარისხის კონტროლის გამკაცრებას. ინდუსტრიას საუბრობს მხოლოდ იმ ცივილური ნორმების აღდგენაზე, რომელიც არსებობს სოფლიოში. კერძოდ ეს არის გარკვეული იგივე მკურნალობის პერიოდში, მკურნალობაში გარკვეული სტანდარტების შემოღება, რეგულირებადი გარემოს შექმნა, ანუ მოსახლეობის, პირველ რიგში მოსახლეობის და მათ შორის ინდუსტრიას დაცული ხდება ამ დროს, დაცვა მედიკამენტების ხარისხის კონტროლის გაზრდის კუთხით. ინდუსტრია, ცივილური და ეთიკური ინდუსტრია ასევე მოითხოვს, რომ მნიშვნელოვნად გაკონტროლდეს ის არაეთიკური დავარქვა ამას საქციელი, რასაც ბევრი ფარმაცევტული კომპანია დავარქვათ მათ პირდაპირ არაკეთილსინდისიერ კომპანიად დღეს საქართველოში ასრულებს. ანუ დაინტერესება ექიმების, დაინტერესება სამეცნიერო წარმომადგენლების, რის სანაცვლოდ ხდება არამიზნობრივი დანიშვნა საკმაოდ ძვირად ღირებული მედიკამენტებს. ეს არის ჩვენი თხოვნა, პარტნიორობის ის ნაწილი, რომელსაც ჩვენ ველით საქართველოს. დღეს საშუალება ჰქონდა ჯანდაცვის მინისტრისთვის გვეკითხა ისევ განიხილება თუ არა სააფთიაქო ქსელებისთვის კლინიკებისა და სადაზღვევო კომპანიების ფლობის აკრძალვა, რომელი ინიციატივაც სამინისტროს სამუშაო ჯგუფში შემავალ გლობალ ალიანს კონსალტინგს ეკუთვნოდა. ახალი კანონპროექტი ზოგადად ფარმაინდუსტრიის შესახებ მართლაც მუშავდება. იყო მსჯელობა, მე ვერ დავადასტურებ, რომ ეს კანონპროექტის ნაწილი არის, რომ ეგრეთ წოდებული ვერტიკალური ინტეგრაცია ერთი და იგივე სუბიექტის მიერ სხვადასხვა ინდუსტრიების ფლობა აკრძალულიყო. ამაზე იყო მსჯელობა, თუმცა ეს მსჯელობის ფორმატში რჩება და არა კანონპროექტის ნაწილად.
ჩვენ ალბათ კიდევ მოგვეცემა საშუალება ჯანდაცვის მინისტრთან დავაზუსტოთ რა იწერება ფარმინდუსტრიის შესახებ ახალ კანონში, რაც შეეხება მედიკამენტების ხელმისაწვდომობის გაზრდის მიმართულებით დღეს გაჟღერებულ ინფორმაციას კიდევ ერთი შეხვედრა ამ თემასთან დაკავშირებით ფარმაცევტულ ბიზნესთან 2 კვირის შემდეგ გაიმართება. მინისტრი ამბობს, რომ გაფართოებული პროგრამით სარგებლობას მოსახლეობა უკვე ზაფხულის დასაწყისიდან შეძლებს. მადლობა ელენე, ეს იყო ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი, შუა დღის გამოშვება კი ამით დასრულებულია. საღამოს 22 საათს და 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით. ნაყოფის.